საული და იონათანი არწივებზე სრაფნი იყვნენ და ლომებზე ულმობელნი. ერთად იბრძოდნენ და სიკვდილსაც ერთად შეხვდნენ. იონათანმა შენ ძმასავით მიყვარდი, მომკალი. მომკალი! მონაწილეობენ ჯონათან პრაისი, საყვარელო საულ, შენ შულს მეძახდი. როდესაც ფილისტიმელებმა შენი არმია დაამარცხეს, უფლისნებით შენი გვირგვინი ჩემს ხელში აღმოჩნდა. ლეონარდ ნიმოი. ფილმში დავითი. ხებრონში 7 წელი გავატარეთ, შემდეგ იერუსალიმს მიუახლოვდით. ჩვენ ძალიან ბევრნი ვართ იმისთვის, რომ ხებრონში დავრჩეთ. მე მოუწოდე იებუსელებს, რომ მათი ქალაქი იერუსალიმი ჩვენს დედაქალაქად გვექცია. მაგრამ ამტკიცებენ, რომ ჩვენს არმიას ნეული და ხეიბარი მამაკაცების საშუალები დაამარცხებენ. ნათანიელ პარგერი დავითის როლში. რა სიტყვით, გამოვცადოთ რა შეუძლიათ. შერილ ლი. Морис Рове. Бен Даниэлси. Шехеде, Иерусалим из час Рамового. Лина Састри. ქალაქის მართველებს უთხარი, რომ მათი წყლის მარაგი ახლა ებრაელების მეფის დავითის ხელშია. ანჯელო ინფანტი, მარგო ლეონარდი, ფრანკო ნერო ნათანის როლში. ჩვენი ჯახელში ჩაიგდეს. თქვენ არჩევანი გაქვთ, კომპოზიტორი კარლო სილიოტო. შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და მშვიდობიანად იცხოვროთ, ან დაგვიპირისპირდეთ და წყურვილით დაიხოცოთ. გთხოვთ, ბატონო, ჩვენს ქალაქში მშვიდობიანად შემოგზავნით. ღმერთო, ეს ქალაქი კურთხევაა შენი ერთგული მსახურისთვის, დავითისთვის. გმადლობ იერუსალიმისთვის. ადგილისთვის, სადაც ჩემი ცოლები, შვილები, ჩემი დასუსტებული და დაფანდული ტომები გაერთიანებას და მშვიდად ცხოვრებას შეძლებენ, რათა შენ გემსახურონ, ღმერთო. ოპერატორი რაფაელ მერტესი. უფალო, ვინ ვარ მე, რომ ამ ლამას ქალაქში, ამ ლამას სახლში მომიყვანე? ჩემს გულს იცნობ, უფალო. შენ იცის, ყველა დიდებული საქმე და ჩემთვის გააკეთე, რათა შენი ნება გამეგო. ჩვენ შენი ვართ სამუდამოდ, უფალო. პროდიუსერი ლორენცო მინოლი. რეჟისორი რობერტ მარკოვიცი. ჩვეულებრივი მწყემსი ვიყავი, უფალო, და შენ აღმამაღლე, შენს ქალაქსა და შენს ხალხზე. მსგავსად იმ თავმდაბალი ბენიამინ ელისა, რომელსაც სახელად საული ერქვა.
named Saul. Мравали цли тадре. Мама, Джорави, Гакрнен. Абнер Шенагдарчи. Ионатан Гамамгави, Джоравс Дави Брунепт. Чуен Виш Джебит, мама? Арвици. Арсмин Давид Соде. Сазварзе варт. Ту про шорс савиднен вегар вибавит. Мем джера ром упали асе шорс тойла тар могу ванда. Сакон эли калак ши бавэ? Ара бадону. Маграм калак ши ублискация. Падив са цэмни гаци. Тит сахури. Раса сит господа пересул деба. Цминда гаци списа чугар яргбакус. Меверц хлимакус. Гмерт мадаглоцос, Йонатан. Мас хвал нахавт. Гаргул Джоров Свезепт. Викров Ткуншегиз Личуни Дахмареба. Чем ты намолит? Ткунш Джоров Зенугелаут. Угуэй Бовес. Вовтром чуни джоробе и бабес? Албат и ситром Исраэлта томеб магадац гвидес супал смепест ховон. Эквала митис. Ме зинастар медвали вар. Самуэли. Гушин упали гамо мецхадада митхрам. Хвалшен шехудеби гац Бениамин истомидан. Зетис схема срата чеми халхи с синам зголи гахтезда,
ამონიდებისა და ფილისტიმელებისგან დაიცვას ის. ბენიამინის ტომი ყველაზე პატარაა ისრაელში. ჩემი ოჯახი კი ყველაზე მცირერიცხოვანია. მაგას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან უფალი შენთანაა. ისრაელის ბედი ახლა შენზეა დამოკიდებული. შენსა და მამა შენის ოჯახზე. თავისი კურთხებით ღმერთი ისრაელის უფლისულად გაცხადებს. უფლის სიტყვას უსმინე. დაემორჩილე მის ბრძანებებს. შენი მტრები გაიქცევიან, შენი სამეფო აყვავდება. ახლა გიადექი. მე შენი თავმდაბალი მსახური ვარ, მეფეო. დიდება მეფე საულს. ღმერთმა დაგლოცოს. ღმერთმა მეფობის ღირსად შენ მიგიჩნია. ენდემას. სულ ესა? დღეს, როდესაც დამშორდები, რაქელის აღდამასთან უნდა მიხვიდე. ვიცი სადაც არის. იქ ორი კაცი დაგხვდება. ისინი შენს ჯორებს გაჩვენებენ. შემდეგ თაბორის ველზე მიხვალ და შეხვდები სამ კაცს, რომლებიც ბეთელში უფალთან მიდიან. ისინი თხებს, პურს და ღვინოს მოგცემენ. შემდეგ შეხვდები მთიდან ჩამოსულ ქადაგთა გუნდს. და უფლისწული შენზე გადმოვა. ღმერთმა მეორე გული მომცა. რა არის ჩემი პირველი დავალება? ტომები უნდა შეგრიბო. ამონიტებს შეებრძოლო და ომი მოიგო. ღმერთმა დაიცვას მეფე საული. ღმერთმა დაიცვას მეფე საული. ღმერთმა დაიცვას მეფე საული. ღმერთმა დაიცვას მეფე საული. მოგესალმებით ხალხო. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა ისრაელთა არმიაში. ჩემი მეომრები მეფის ბრძანებას, ჩემი ვაჟის, იონათანის. ჩემი ძმისშვილის, აბნერისა და ჩემი ჯარის უფროსის, ფინიასის საშუალებით მიიღებენ.
ახლა ჩვენი მთავარი საზრუნავი საბრძოლო იარაღია. რაც შეიძლება ბევრი უნდა დავამზადოთ. რაც შეიძლება გულმოდგინედ უნდა ვიშრომოთ. უფალს არ უნდა რომ დერს ხელი დავუქნიოთ. მას სურს ძლიერები ვიყოთ და მტრის დამარცხება შევძლოთ. ღმერთმა დალოცო საული. ღმერთმა დალოცო საული. და ისრაელის არმია, ღმერთმა დალოცოს. შეჩერდით. ქალი გაუშვით. მას მე მფარველობ. შემი ხარ. ის ვინც ვალდებული არ არის რომ შეკითხვებზე პასუხი გაქცეს. ცოტა ხნის წინ თქვენ ამ სოფლის მამაკაცები დახოცეთ. მე გაფრთხილებთ. იმედი ნუგექნებათ რომ ამ მიწას, ამ ისრაელის რომელიმე სხვა მიწას მიითვისებთ. იქ დაბრუნდით, საიდანაც მოხვედით. ეს ვინ არის? ებრაელი მეომარი? ეს უფლისნებაა. მე საული ვარ, ისრაელელთა მეფე. არა! სამუელ, ახლა რა ვქნა? ახლა შენს არმიას გილგალში წაიყვან. იქ შემოგიერთდები. შვიდი დღე დამელოდების შემდეგ მოვალ და გეტყვი, რაც უნდა გააკეთო უფლისთვის. იმ ქედის იქით არის. ხბო მომიყვანე, ღმერთს უნდა შევწირო. გეთილი ახლავე. მამა მოთმინება იქონიე, სამუელს დაელოდე. რადგან არ მოდის და ჩემი სახელით უფალს არ ელაბარაკება, ამ საქმეს თავად მივხედავ. ხბო წაიყვანეთ და დაწვით. არ შეიძლება რომ ხორცი გავიღოთ, ბატონო. დაწვით და ფერფლი მომიტანეთ. საუ, რას აკეთებ? ღმერთს მსხვერპლს ვწირავ. ჩემს არმიას ხალხი ტოვებს. ფილისტიმელი მეომრები გვიახლოვდებიან. შენ აქ არიყავი, რომ ღმერთთან ჩემი სახელით გელაპარაკა. შენ ლოდინი გიბრძანეს. რაღაც უნდა მეღონა. შენ უფლის ბრძანებას არ დაემორჩილე. მას შეეძლო სამუდამოდ დაეფუძნებინა შენი სამეფო. სამუელ! სამუელ მოიცადე! რასაც უფალი მიბრძანებს შევასრულებ.
აქედან სამხრეთით ამალეკების ბანაკია. მას შემდეგ რაც ერი გავხდით, ისინი ისრაელის ყველაზე სასტიკი მტრები არიან. მათი მეთაური აგაგი, მკვლელი და ბოროტიკაცია, ღმერთ სურს, რომ ისინი გაანადგურო. იონათან, შუბი მომიტანე, უკვე მივდივართ. შუბი მოიტანეთ, შუბები მოამზადეთ. და როდესაც ბრძოლაში გავიმარჯვებ, უფალია მცოდვას მაპატიებს? ეგ არც კი იკითხო, უბრალოდ უფლის ბრძანება შეასრულე. მტერი სრულიად გაანადგურე, საულ. კაცები, ქალები, ბავშვები, საქონელი, ყველაფერი. დიდო მეფეო, ეს ადგილი დაიპყარი და ჩემი არმია გაანადგურე. სიკვდილის სიმწარე წარსულში დარჩა. ეს კაცი ცოცხალი რატომ არის? მისი საქონელი რატომ დაინდეს? ჩემი ხალხი მშიერია, ხორცი სჭირდებათ. აგაგი ჩემთვის ცოცხალი უფრო ძვირფასია, ვიდრე მკვდარი. მენდე სამუელ, ასი აჯობებს. საული მეფეთ ვაკურთხე. მან მორჩილებაზე უარი თქვა და ჩემი ბრძანება არ შეასრულა. სამუელ, მოგძანდი. ჩუმად, გეტყვი ღმერთმა რაც მითხრა. გისმენ? არაფრით არიღავი გამორჩეული და ისრაელის მეფეთ გაკურთხეს. მართალია, ერთადერთი რაც ღმერთმა გთხოვა, მისი ბრძანების შესრულება იყო. ამის ნაცვლად შენ წარმართივით მოიქეცი. უფალი უარყავი, ახლა ის შენს უარყოფს და შენს სამეფოსაც. სამუელ, თუ შევცოდე, ეს იმის ბრალია, რომ ჩემი არმიის გამოგება მინდოდა. კარგი, კარგი, შევცოდე. მაგრამ სამუელ, გთხოვ, დამეხმარე. დამეხმარე, რომ სწორად მოვიქცე. მსხვერპლი ერთად შევწიროთ. განა ისევე ამება უფალ შესაწირი მსხვერპლი და საკლავი, როგორც მოსმენა უფლის სიტყვისა. ისრაელის ღმერთთან ვაჭრობა არ შეიძლება. როგორც უშვილო ქმნა შენ მამახვილმა დედაკაცები, ასევე უშვილო იქნება დედა შენიც. არც ერთ კაცს არ ქონია ის, რაც შენ მოგეცა, მაგრამ შენ არ გაუფრთხილდი. ეს მეტის მეტია. არა, ვფიქრობ, მეტის ღირსი ხარ. დღეს შენ დაგარგე სამეფო, რომელიც უფალმა მოგცა, მე უკეთეს მოვძებნი, რათა გადავცე იგი. შენ ვეღარ მნახავ იმ დღემდე, ვიდრე არ მოკვდები. არა, სამუელ, სამუელ, არა, სამუელ, არა, არ წახვიდე, სამუელ. სამუელ, სამუელ, ქილას ზეთი ჩიევსე და ბეთლემში წადი.
ექიბოვი კაც, რომელსაც ქვია იესე. მის ვაჟებს შორის არის მეფე. გმადლობ, რომ მსხვერპლის შესაძირა ჩვენი სოფელი აირჩიე. შენი აკოპნა ჩვენთვის პატივია. რა ქვია? იესე ბეთლემიდან. ჩემთვის და ჩემი ვაჟებისთვის დიდი პატივია, თუ ჩვენთან ივახშმებ. შენს ვაჟებს სიამოვნებით გავიცნობ. ყველანი იქ იქნებიან? დიახ, ყველანი იქ იქნებიან. ჩემს უფრო შვილს ელიაბი ქვია. ელიაბი. შემდეგია ამინადაბი. ამინადაბი. შამა. შამა. იოელი. იოელი. ნეჰემია. ნეჰემია. სერაია. სერაია. და აზარია. აზარია. შვენიერი გუნდია. ძლიერი ახალგაზრდების მშვენიერი გუნდი. ალბათ ძალიან ამაყი ხარ. სულ ეს არის? აქ ყველა? არა, ჩემი უმცროსი შვილი ახლა ცხვარს და რაჯობს. მას ქვია დავითი. უფალო, ეს ბიჭია? ეს არის რჩეული. მის ტანს და ასაკს ყურადღებას ნუ მიაქცევ. უფალი ადამიანებით არ ხედავს. კაცი გარეგნობას უყურებს. უფალი კი გულში იხედება. ვინ ხარ? მეგობარი. სამუელი მქვია. შენ დავითი ხარ? სამუელ წინასწარმეტყველი? დიახ. გთხოვთ, ბატონო, ნება მომეცით თქვენს გვერდით დავჭდე. სამწუხაროდ შემი საბნის გარდა ვერაფერ შემოგთავაზებთ. ჩემ შესახებ გაგიგია? თქვენ ჩვენი საყვარელი მეფეს საული აკურთხეთ. როდესაც თქვენი სახე დავინახე, მივხვდი, რომ ბევრი გიმგზავრიათ. უფრო სულიერ სამყაროში ვიდრე დედამიწის ზურგზე. მაგრამ ეს საუკეთესო მოგზაურობაა. მამა ჩემთან და ჩემ ძმებთან საქმეზე მოხვედით? მე უფალმა მომავლინა. უფალმა ჩვენმა ღმერთმა გამომგზავნა, რომ გაკურთხო, რათა ისრაელი მართო და დიდებული სამეფო აშენო. გონია მთებში ღვთის ხმა გავიგონე. მაგრამ ეს უფლისნებაა. თუ ეს უფლისნებაა, მაშინ მღელვარებისთვის მიზეზი არ მაქვს. უფლებას მომცემ, ზეთი ქცხო. მეფე საულს რა ელოდება, მან მრავალი საგმირო საქმე ჩაიდინა. გამოცდილი შვილები ჰყავს. მას რა ბედი ეწევა? საულის ბედი მხოლოდ უფალმა იცის.
ყოვლის შემძლე უფლის კურთხევით ჩვენი მამების აბრაამის ისააკისა და იაკობის სახელით მე გაკურთხებ ისრაელთა მეფედ მეფეო დავით უფალმა თავისი ხალხის უფლისულად დაგნიშნა უფლის სიტყვას უსმინე მის ბრძანებებს დაემორჩილე შენი მტრები გაიქცევიან შენი სამეფო აყვავდება შენ არ ფიქრობ რომ ღმერთმა მიმატოვა? გვირგვინს სამართმევენ. ყველაფერს დავკარგავ. ყელზე მახვილი მაქვს მობჯენილი. მამა შენ ავმა სულმა შეგიპყრო. ხო, ეგავი სული თავად ღმერთმა გამომიგზავნა. ეს ავსულზე მეტია. ღმერთო. ეს არის? არა. ის არის. შენ დავითი ხარ? დიახ. ამბობენ რომ არფაზე დაკვრით სხეულიდან ავისულების განდევნა შეგიძლია. ამის ნიჭი გაქვს? ეს მხოლოდ უფლის ნიჭია. მე იონათანი ვარ. მამაშენს დაეხმარები? უფალი არის ჩემი მწყემსი. მის ნებას ვასრულებ. ის მწვანე საძოვარზე მიშვებს. ის ყნარ წყალთან მიმიწვის. ის აღადგენს ჩემს სულს. ის მიმიწვის სამართლიანობის გზაზე სადიდებლად სახელის ამისისა. მე სიკვდილის აჩრდილების ხეობაში მივდივარ, მაგრამ ბოროტების არ მეშინია, რადგან შენ ჩემთან ხარ. შენი კვერთხი მამშვიდებს. შენ მომზადე დაბლად შემ წინაშე ჩემი მტრების დასანახად. შენ თავზე ზეთი მცხე. ჩემი თასი დაცარიელდა. სიკეთე და მოწყალება არასდროს მიმატოვებს და მე ვიცხოვრებ უფლის სახლში საუკუნოდ. სიკვდილის საჩრდილების ხეობაში მივდივარ. რა ქვია? დავითი. იესეს შვილი მეფეო. კარგია, ძალიან მომეწონა. შენმა სიტყვებმა შემძრა. მიხარია მეფეო. აქ დარჩი. შეგიძლიათ შენ შვილებთან დაიძინო. ხვალ ჩემი შუბი გაწმინდე. ღამით კი მეფე შენი ლექსებითა და დაკვრით ასიამოვნე. როგორც გენებოთ. დავიღალე. დავიღალე. შეგიძლიათ დამტოვოთ.
რაც მამაჩემისთვის გააკეთე, ყოველთვის მადლიერი ვიქნები. ღმერთმა დაგლოცოს. გმადლობ, იონათან. გოლიათმა საუკეთესო მეომრები დაგვიხოცა. მარტო ვერ შეებრძოლები. უნდა დავამტკიც, რომ ჯერ კიდევ ვარ მეფობის ღირსი, ის ფილისტიმელი მხეცი ნაკუწებად უნდა ვაქციო მახვილ მომიტანეთ. მამა, შენი დაგარგვის უფლება არ გვაქვს. მეფეო, როგორც შენს ერთგულ მსახურს, ნებამომეცი ფილისტიმელს მე შეებრძოლა. რას აკეთებ, დავით? არფით დაამარცხებ? დავით, შენს ერთგულებას ვაფასებ, მაგრამ დავით, გოლიათი მეომარია. ის გაწვრთნილია და ძლიერი. ის მკვლელია. შენ ასეთი ბრძოლის გამოცდილება არ გაქვს. როდესაც მამაჩემი სხვარს მწყემსავდი, ლომმა ბატკანი მომტაცა. დავედევნე და მოვკალი. ლომი მოვკალი. ის ფილისტიმელიც ერთი ჩვეულებრივი მხეცია, რომელსაც იმავე ხერხით მოვკლავ. მხეცი თავად უწოდე მას. უფალი დამიცავს. მაშინ ჩემი შუბი წაიღე. მე მისი გამოყენება არ ვიცი. აბალიას რითი მოკლავს, სიტყვით? მოკლავ. უფალი შენთან არის. ეს ვინ არის? ებრაელები ჩემს წინააღმდეგ ბავშვებს აგზავნიან? სახლში წადი, ბიჭებს არ ვებრძვი. შენ კაცი არ ხარ. მოდი ჩემთან. შენს ხორს ფრინველებს ვაჭმევ. შენს ძვლებს კი ძაღლებს მივუყრი, ბიჭო. ჩემთან ბრძოლის გეშინია, ბიჭო? შენ შეერაღებული ხარ. მე კი აქ კაცთმოყვარე უფლის ისრაელთა ღმერთის სახელით მოვედი.
მე მოკლავ. ძაღლები შენს გვამს დაგლეჯენ და ყველა გაიგებს, რომ ღმერთი ისრაელშია. ღმერთო, სიხარულით შემეგებეთ უბლის მიწაზე, მისი სახელი ადიდეთ. შენი ძალი სიდიადით შეშინებული მდერის შენს ფეხებთან დაეცემა. შენეს გააკეთე, უფალი შენთან იყო. დავით, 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 დავით. გვაჩვენეთ, გვაჩვენეთ. დავით, დავით. დავით. ათი წლის შემდეგ. იონათან, ყველაფერი კარგად დამთავრდა? კარგად. კარგად ხარ, ძმაო? ასე კარგად არასდროს ყოფილვარ, მიქალ. შენ დავით? ფილისტიმელების ორი არმია აღარ არსებობს. მეფე საულის ქალიშვილს ეს აღაფრთოვანებს? ჩვენ ექვსი მათგანი დავიჭირეთ, მამა და მათი ჯორები. ფილისტიმელი ქალები ყოველთვის იდირებენ, როცა გაახსენდებათ ის დღე, როცა დავითი მათ ბანაკში შევიდა. დავითმა კარგად იბრძოლა, ორი ფილისტიმელი მოკლა. შენ გაიგერას ამბობენ? დიახ. საულმა 1000 ფილისტიმელი მოკლა, დავითმა კი 10000-ო. როცა მასზე ლაპარაკობენ, ხელს არ უშლის. შეიძლება რჩეული ის არის. ვისი რჩეული, ბიძი? ღირს საძებნელადაც სამუელი წავიდა. ის ვინც უფლის სიყვარულს დაიმსახურებს. ჩვენს არმიას უყვარს. იქნებ ასეთ გმირ სურს, ჩემი სიძე გახდეს. ჩემი ქალიშვილი შეირთე. ასეთი პატარძლის საფასურს ვერასოდეს გადავიხდი. რამდენადაც არ უნდა მსურდეს ეს. მამა, შენ გაჩუმდი. მეფე მიცის თავისი ხალხი და ოჯახი რასაც ფიქრობს. გილგალში მდგომ გარნიზონს მალე სურსათის შევსება დაშირდება. რამდენიმე კაცი წაიყვანე, რომ სურსათმა ადგილამდე ვერ მიაღწიოს. 100 ფილისტიმელის სასქესო ორგანო მომიტანე. ეს იქნება საფასური ჩემი ქალიშვილის ხელისთვის. თქვენი ბრძანება ჩემთვის დიდი პატივია. დაეამაღლდეს ღმერთი. დაე გაიფანტოს მისი მტერი.
ვისაც ძულს იგი მას ვერ შეწუდეს. როგორც ქარი კვამს ფანტავს, ისე გაქრნენ ისინი. როგორც ცვილი დნება ცეცხლზე, ისე დაიღვენთონ ცოდვილები უფლის წინაშე. ორასი ფილისტიმელის ასო თქვენ მიერ ნაბრძანები ასი სანაცვლოდ, მეფეო. ეს ძვირა დაგუჭდა. მირული საქციელია. ისეთი როგორიც მეფის ასულის ქმარ შეშვენის. უნდა მოვწესრიგდე, სისხლიანი ვარ. ასე ვერ მივესალმები. ეს ხვალ მოხდება ცერემონიის შემდეგ. სამგაც ვიცნობ, რომლებსაც დავითი არ უყვართ. კურთხეული ხარ შენ, უფალო ღმერთო ჩვენო. საუგუნო მეფეო, რომელიც ვაზის ნაყოფს გვაძლევ. ის ახლა ეკუთვნის შენ მემეკუთვნი მოსესა და ისრაელის კანონის თანახმად. შენ სიკვდილი გამოქრება, აქედან უნდა წახვიდე. მითხარი, რა მოხდა? არ მკითხო, საიდან ვიცი, მაგრამ საული შენს მოკვლას აპირებს. მოგალით. რატო? შენი მსახური იყო. ის მკვდარია. რატომ მომატყუე ჩემს მტერს? რატომ დაეხმარე? მე ჩემი ქმრის ერთგული ვიყავი. ეს ჩემი მოვალეობაა. სად არის? ამის გაგების საშუალება არ მქონია. мама შენ შემისიგდილი უნდა. რა? მიქალი ასე ფიქრობს. არ ვიცი რატომ მისთვის არაფერი დამიშავებია, მაგრამ ის ჩემს მოკვლას ცდილობს. დავით, შენ საფრთხე არ გემუქრება. მომისმინე, мама ჩემი ჩემი რჩევის გარეშე არაფერს მოიმოქმედებდა. ჩემთვის არასდროს არაფერი დაუმალავს. იონათან მან იცის, როგორ გვიყვარს ერთმანეთი. ამიტომ თავის განზრახვა შენ არ გაგანდობდა. გულუბრყვილო მოხარ. დავით, მე შენ ისე მიყვარხარ, როგორც საკუთარი სული. мама ჩემის განზრახვა უნდა გამოსცადო. რასაც მთხო, ყველაფერს გავაკეთებ. ხალხინის დღეა, ხო? როდესაც დაინახავს, რომ ჩემი ადგილი ცარიელია და მიკითხავს, უთხარი, რომ ოჯახთან ერთად მსხვერპლის შესაძირად ბეთლემში წავედი. თუ ამას მშვიდად მიიღებს, მე დავორუნდები. თუ განრისხდება, გვეცოდინება, რომ ჩემთვის ბოროტება სურს. თუ мама ჩემი შენს მოკვლას მართლა აპირებს, ამას ჩემგან გაიგებ. მე გაგიშვებ და შენ მშვიდობით წახვალ. დღეიდან ჩვენ ფიცი გვაკავშირებს.
ვიდრე სოცხალი ვარ იონათანის სახლს საფრთხე დაემუქრება. თუ მტერი დაგვეცემა თავდაცვას მინდა გეგმავს. სამწუხაროა რომ დავითი ჩვენთან არ არის. სად არის დავითი? ბეთლემში წავიდა, მსხვერპლი უნდა შესწიროს ოჯახთან ერთად. რა იყო მამა? დავითი გულწრფელი არ არის. ჩემთვის ბოროტება სურს. ამას როგორ ამბობ მამა? ქალი რომელმაც ქშობა ბინძური იყო და ურჩი შენ დავითის სიცოცხლე შემსასანაცვალე, შენ სამეფოში გაცვალე. რატომ გძულს ის, ვისაც უყვარდი და ერთგულად გემსახურებოდა? ის მამძიმებს, რიყის ქვასავით მიხეხავს გულს. მე მეფე ვარ და ვფიცავ, ფიცავ რომ ის მოკვდება. რამდენიმე მილის შემდეგ ქალაქ ნომბას მიადგები. იქაური მღვდლები სათნო ადამიანები არიან. მე უნდა დაუბრუნდე მამაჩემს ავსულ თამბზოლაში, უნდა დავეხმარო. ჩვენ ფიცი დავდეთ. უფალი ყოველთვის შენთან იყოს. მადლობელი ვარ. საგვების გარდა მხოლოდ ამის მოცემა შემიძლია. გოლიათის მახვილი. თუ რამეში გამოგადგება შენი იყოს. სანაცვლოდ არაფერი არ მაქვს. შენ საულს ემსახურებოდი და სიმამაცე გამოიჩინე. ვიცით რომ უფალი შენთანაა. ის ვინ არის? დოეგი ედომიტია, საულის რაზმის უფროსი. უფრთხილდით მას. უფალო, შენ ხარ ღმერთი ჩემი. მე მალე გიპოვი. შემ სულ შენთან მოსვლას წყურია. შენს ხორცს შენთან ყოფნა სურს ამ მშრალ უწყლო მიწაზე. რადგან შენი სიკეთე ცხოვრებაზე უკეთესია, ჩემი ბაგე მუდამ შენ გადიდებს. დავით, სად არის? არ ვიცი სად არის მეფეო. შენ დავის გაურიგდი. შენ მას პური და მახვილი მიეცი. ლოცულობდი რომ ჩემს წინააღმდეგ ებრძოლა. ამას უარყოფ? ჩემს მეფეს დავის ზერდულად ვინ ემსახურებოდა? განათავად არ აირჩიე ის სიძეთ. მოკალით. დაე აღარავინ გაბედოს შემი ღალატი. დახოცეთ მღვდლები, ისინი დავითს ეხმარებოდნენ. ყველა! მოგესალმებით, მე იოაბი ვარ, დავითის ერთგული. ნაბალს ვეძებ. ნაბალ. გისმენ, მე იოაბი ვარ, დავითმა გამომგზავნა. შენგან სიკეთესა და დიცულოვნებას ითხოვს. მეფე საულმა დავითის მოკვლა ბრძანა, დავითი აქ ვერ მოვა.
იმ ღორს ხელი უნდა გამოვჭრა. ვიღას მოდის? მე აბიგაილი ვარ, ნაბალის ცოლი. ჩემი ქმარი ცუდად მოგექცა ბატონო, ის უმეცარია. მე შენი ხალხისთვის საჭმელი და საბნები მოვიტანე. ვიცი რომ უფალი ღმერთია შენი მფარველი. გთხოვ, წყენას გულში ნუ ჩაიდებ. ნუ აღმართავ ხელს მათზე, ვისაც შენ სულ ხარ. კურთხეულია ღმერთ ისრაელისა, რომელმაც შემთან გამოგზავნა დღეს. კურთხეულიყო შენი გონიერება და კურთხეულიყავი შენ, რომ არ მიმიშვი სისხლის ღურამდე და შურის გებამდე. გმადლობ, ბატონო. ეს ღადაგიბო როდმოქმედი დავითი ოცნებობს, რომ ჩემს მაგიდას მიუჯდეს. სასაცილოა. სასაცილო. საულმა დავითის მოგვლისთვის ჯილდო დააწესა. დავითის ადგილსამყოფელს თუ აცნობებს ვინმე მეფეს, მისგან შებირებულ წყალობას დაიმსახურებს. წარმოდგენაც კი არ გაქვს, ვინ არის დავითი, არა ნაბალ? რას გულისხმობ? ვინც დავითს უპირისპირდება ღმერთზე წინააღმდეგება. ღმერთს? დავითს იოლად შეეძლო შენი მოკვლა. მიწა მზად არის შენს ფეხებ ქვეშ გაიხსნას, ნაბალ. იფიქრე ამაზე. აბიგაილ, მოიცადე. აბიგაილ. მიქალი მამამისმა სხვა კაც მისცა. სხვას მიათხოვა. დიდი ხანია მარტო ხარ. ჩემთან ერთად ზამოხვალ და ჩემი სული გახდები? აქედან უნდა წახვიდე. ყოველთვის, როდესაც მოსასვენებელ ადგილს პოულობ, მაშინვე წასვლა მიწევს. ნაბალმა სიკვდილამდე მოასწრო და საულს შეატყობინა, რომ შენი პოვნა ენდეგის მთებში შეიძლება. უნდა წახვიდე. კარგი, მიხარია, რომ საულმა იცის სად მიპოვოს. დრო ანგარიში გავასწოროთ. დავით, მოიცადე. აქ დაიცადე. აქეთ, იონათან. ჰო, მამა. ღამეს საგავათებთ.
შუბის ერთი დარტყმა და საული მგუდარია. მიბრძანე და გავაკეთებ. არა, ვის შეუძლია აღმართოს ხელი იმ კაცის წინააღმდეგ, რომელიც უფალმა აკურთხა? მას უფალი წაიყვანს. მისი სიკვდილის დღე მალე მოვა, მაგრამ ჩემი ხელით არ მოკვდება. აბნარ? რა მოხდა? ისაკ იყო. არა. აბნერ, შენ ვერ შეასრულე დავალება და მეფე ვერ დაიცავი. ეს ჩემი შვილის, დავითის ხმა? ვინ გითხრა რომ შენთვის როდეს მე ბოროტება მსურდა? ახლა თავადაცხედავ რომ შენს ხელში იყავი. მირჩი ეს მომეკალი, მაგრამ ეს არ გავაკეთე. მე არ ავზევ ხელს ჩემი მეფის წინააღმდეგ. მე ასე ახლოს ვიყავი შენთან, საულ. უნდა იცოდე რომ გულში ბოროტება არ მიდევს. ცოდვარ ჩემიდანია მიუხედავად იმისა რომ მეძებდი და ჩემს მოკვლას ცდილობდი. უფალი განსჯის, რომელია ჩვენ შორის მართალი. ბოროტება ცოდვილისგან მოდის, მაგრამ ჩემი ხელი შენს წინააღმდეგ არ აღიმართება. ეს მართლა შენი ხმა, შვილო დავით? დიახ, მეფეო. მე შევცოდე. დამიბრუნდი, დავით. არაფერს დაგიშავებ. რადგან შენ ჩემი სული დაინდე. ღმერთი შენთან არის. მეფე შენ იქნები. შენ. მაგრამ შემომფიცე რომ ჩემ შვილებს არ გაძირევ და ჩემს ოჯახს არ გაანადგურებ. ფიცავ. ღმერთმა დაგლოცოს, დავით. შენ დიდებულ საქმეებს ჩაიდან. შემიწყალე ღმერთო, შემიწყალე, რადგან ჩემი სული შენში პოულობს თავშესაფარს. შენი ფრთების ჩრდილში შევაფარებ თავს, ვიდრე დამანგრეველი ქარიშხალი გადაივლის. ნათა, ღმერთი მის მეფობას აყოვნებს. შენ უნდა დაეხმარო მას. მომისმინე. უნდა უთხრა რომ ღმერთთან ახლოს იყოს. შენ იცი რომ ის უფლის რჩეულია. სამუელი შენზე ღელავდა, დავით, სიკვდილის პირასაც კი. მამ თხოვა გამეფრთხილებინე რომ საულს არენდო. ბოროტის სული საულში შეიძლება ნებისმიერ დროს დაბრუნდეს. შენ ლამპარევით იქნები ისრაელის ხალხისთვის, რადგან უფალი შენთანაა. სამუელმა ასე თქვა. სამუელი მთელ ისრაელს დააგლდება, ნათა. მისი ნებაა რომ შენთან ერთად ვიარო, შენი მასწავლებელები იყო და უფლის სიტყვის გაგონებაში დაგეხმარო. მისი უგანასკნელი სიტყვები იყო: დაეხმარე დავითს, ღმერთი მის მეფობას აყოვნებს.
დავით. დავით. ამალეგებმა შენიცოლი აბიგაილი მოიდაცეს, ქალები მდინარეზე იყვნენ ჩასულები, ყველა გაიდაცეს. ხალხი შეგრიბე, ახლა ვედავედევნებით. ქალები იქ არიან. ლია, შენ დალიე. შემეძავო. ამისთვის მწარე დინანებ. დავითის სოლისთვის კარგ საბასურს მივიღებ. უფალო ღმერთო, ვისაც ეკუთვნის შურის ძიება, მიაგე და შენი ძალა გვაჩვენე. სამყაროს მსაჯულო. ყველა საგადრისი მიუზღე. უფალო, კიდევ რამდენ ხანს იზეიმებს ბოროტება. ფილისტიმელთა რაზმები ყველგან დათარეშობენ. ჩვენ ან გილბაო უნდა დავდოვოთ, ან რამე მოვიფიქროთ და მათი დასვა გავარღვიოთ. როგორ გადავწყვიტო რა გავაკეთო, როცა ჩემს ღმერთთან მის ბარ შემიძლია? ღმერთ სურს რომ ვიცოცხლოთ. არა, მხოლოდ ის შეძლებს რამის შეცვლას, ვისაც უფალთან საუბარი შეუძლია. ასეთი კაცი ვინ არის, მამა? წინასწარმეტყველი სამუელი, რა თქმა უნდა. ის მკვდარია, ვიცი რომ მკვდარია. მიუხედავად ამისა, უნდა დაველაპარაკო. მისანი. რა? მისან შეუძლია სამუელი იმ ქვეყნიდან დააბრუნოს. ეგ არ შეიძლება. არ შეიძლება? ჩვენი არმია განადგურების პირასაა. რჩევა იმას უნდა ვკითხო, ვისაც ღმერთთან საუბარი შეუძლია. ეს ცოდვა, მამა. მერე რა? ღვთის ხმას კიდევ ერთხელ მოვისმენ. ვინ არის? არაფერს დაგიშავებთ. გზავრები ვართ. გზავრები? ხალო, მე ვიცი შენი ძალის შესახებ. შეგიძლია ერთი ადამიანი იმ ქვეყნიდან დააბრუნო? გაგიჟდი? არ იცი რომ მეფე საულის ბრძანებით ასეთი რამ აკრძალულია? გარწმუნებ, საული არ დაგჟის. რას გადამიხდი? ვინ იყო და როდის მოკვდა? წინასწარმეტყველი სამუელი, 6 თვის წინ მოკვდა. ხამონე ხალამა საიმე ხამონე ხალამა
مرتو راس خداو شن مپس هاولی خر مونت قوه آر آر ساموئلی ساو آگ راتون ما میگوانه چه میسولی راتون شیعت وخه بونده دقل براگه بودی چمی ارمیا سبخشیا غمرت ما میمتوا خودو چن شگیزلیا میتخرا رگور موکسه تو غمرت ما میگتوا میرا شمیزلیا او پال ما سامه بزاگرتوا ماز داویت میسسمس آرا اخلا من پیلیسیمه لبیس خلشی دکتوا آرا خوال شنده شنشوی لبیت شم تانیک نبیت آرا Ara! شده بازه گدال دیوارد چون چو دانی وارد گاخسون سیدغی رو دست از پیلیستیمه لبی سوپلی نگام دونت ایس گرگی دغی خود غیس از گرگی دغی کنبا او پالی بلو چون تناریس او پالی دغی چون تناریس این گایکتید
იონათან, იონათან მომგალე, მომგალე. ნება არ მისცე წამიყვანონ, მომგალე. მომგალე. Jonathan. Jonathan. Momkali. Saul და იონათანი არწივებზე სწრაფნი იყვნენ და ლომებზე ულმობელნი. განუყრელნი იყვნენ სიცოცხლეში და სიკვდილსაც ერთად შეხვდნენ. David, შენ ღმერთმა გაკურთხა. ჩვენი მეფე უნდა გახდე. არა გეშინოდი შიშისაგან ღამისა და ისრისაგან რომელი ფრინამ დღისი. რამე თუ ანგელოს და მისთა და უბრძანებიე შენთვის დაცულად შენ და ყოველთა შინა გზათა შენთა. ჩვენ დიდებულ ქალაქ იერუსალიმში ვარ, რომელიც მდიდარია ქვის შენობებით. აქ ისე დიდებულ ტაძარს ავაგებ, როგორც დღემდე არავის უნახავს, რათა აღთქმის კიდობანი დავასვენო და მას შესაფერისი პატივი მივაგო. შიშოპეს შეუძლებელი იქნება, უფალო მეფეო. რატომ? უფალი ამის შესახებ უკვე მესაუბრა. რა თქვა? მან თქვა, მე არ მიცხოვრი არც ერთ სახლში იმ დროიდან, როდესაც ისრაელის შვილები ეგვიპტიდან გამოვიყვანე. მე კარავში ვრჩებოდი და არ დამიჩივლია და არ მითქვამს, რატომ არ ამიშენე კედარის სახლი. შენი სათქმელი არ არის, დავით, უფალმა რა შეიძლება თავისთვის ისურვოს. მხოლოდ მინდა, რომ პატივი მივაგო მას. ღმერთმა ეს იცის, ამის გამო უყვარხარ. მან თქვა, შენს მსახურს დავითს უთხარი, მე გამოგარჩიე, რათა ისრაელში გემეფა. მე ადგილი ავირჩიე შენი ხალხისთვის, მათი საკუთარი მიწა, სადაც შეუძლიათ დაფუძნდნენ და სხვაგან აღარ წავიდნენ. მაგრამ ჩემი სახლი მაშინ მოიძებნება, როდესაც შენი დღეები შესრულდება და წინაპრებთან ერთად დაიძინებ.
მე შენს თესლზე სამეფოს დავაფუძნებ. მაგრამ ჩემი მოწყალება მას არ განეშორება, როგორც საულს წავართვი იგი რათა მისთვის ადგილი გამეთავისუფლებინა. შენი სახლი და შენი სამეფო სამუდამოდ დაფუძნდება. და ჩემი შვილი უფლისთვის ტაძარს ააგებს? ხო. და ჩემი შვილი უფლისთვის ტაძარს ააგებს? ხო. ეს ამ სახლის აღმოსავლეთ კუთხეში ერთი ქალი ცხოვრობს. ეგ ხეთელი ურიას სახლია, უფალო მეფეო. თქვენ მის ცოლს ბერსაბეს გულისხმობთ? ურია კარგი ჯარისკაცია. იოაბი რაბაში მასთან შესახვედრად წავიდა, არა? დიახ, უფალო მეფეო. უთხარი ბერსაბეს? ბერსაბეს რომ სადილის შემდეგ მეწვიოს. კეთილი იყოს შენი მობრძანება, ბერსაბე. შენი ქმარი მამაცი ჯარისკაცია. გმადლობ, მეფეო. იცი აქ რატომ ხარ? ჩემმა დანახვამ სიამოვნება მოგანიჭათ. დაინახე, როგორ გიყურებდი. არა ბატონო, ვიგრძენი. უცნაური გრძნობა მქონდა. გრძნობდი რომ ვიღაც მიყურებდა. რაღაცას გრძნობ, მაგრამ ვერ ხვდები რას. მე გათხოვილი ვარ ბატონო. შენი ქმარი გიყვარს? ცოლის მოვალეობა ქმარი უყვარდეს. შენ ჩემ შეკითხვას არ უპასუხე. ალბათ შეკითხვა არასწორად დამისვით. ცხოვრობს თუ არა ურია შენს გულში, როგორც ერთადერთი სული? მე
ჩვენი ქორწინების კანონის დარღვევის მეშინია. თან მეშინია. ჩემს მეფეს უარი ვუთხრა. განსაკუთრებით დიდებულ მეფეს. Madlob, Yosef. Mevghelov, Batono. Ramokhta, Bersabe. ბატონო, თქვენგან ბავშვს ველოდები. ხეთოს გადაესით ჩემთან მოვიდეს და მომახსენოს რა მდგომარეობა ბრძოლის ველზე. დიახ, ხუფალო მეფეო. ამონიტები მზვერალთა ჯგუფებს აგზავნიან. მათი დაჯერა ძალიან რთული, ისინი უკეთ იცნობენ იქაურ მთებს ვიდრე ჩვენ. მითხარი, იოაბი ჯარისკაცებს მოსწონთ? მას პატივს სცემენ, მეფეო. კეთილი, მადლობელი ვარ გულწრფელობისთვის, ურია. ახლა შეგიძლია სახლში წახვიდე, დაიბანო და დრო შენ სწოლთან ერთად გაატარო. ჩემი საბანი მიწაზე გაშალე, ეზოში ვიქნები ჩემი ხალხის გვერდით. დიახ, ბატონო. ღამემშვიდობისა, ბატონო. ურია, მე სახლში წასვლის უფლება მოგეცი. კიდობანი გარავშია, ხოლო ჩემ ჯარისკაცებს ღია ცისქვეშ ზინავთ. არასტორის საქციელი იქნება სახლში წავიდე და ცოლის ალერსით დავტკბე. ურია, შენ ჩემი გული ნამდვილად მოიგე. მე მეომარი ვარ, ეს შემი ვალია, მეფეო. იერუსალიმში რამდენიმე დღე უნდა დარჩე. ხვალ ერთად ვივახშმებთ.
ღამში დობისა უფალო მეფეო. სახში წადი. ისია მოუნა შენი სოლი ნახე. დარწმუნებული ვარ დიდი ხანი არ გინახავს. წავიდოდი ბატონო, მაგრამ დავიღალე. Ისაქარის მეფეო. ურია, შენ რაბაში დაბრუნდები და ამას იოაბს გადასცემ. ურია. უფალო მეფეო. მინდა ეს შენ კონდეს. გმადლობ მეფეო. გმადლობ. მოგესალმები. იოაბ, შენი მეფე მოგესალმება. ამ წერილის მომტანი ურია, შენი მებრძოლი. დააყენე იქ, სადაც სასტიკი ბრძოლა მოგელით და მერე მიატოვეთ, რათა მოკვდეს. პატრულირებას ვერ ვიდან, ყველგან მზვერავები დადიან. ჩუმადი ყავით.
კალბატონო. მე თქვენ მამაცი მეომრის მახვილი მოგიტანეთ. მახვილი ხან ერთგლავს ხან მეორეს. ამას განსაკუთრებული მიზეზი არ ჭირდება. შეიძლება ვიგლოვო, ბატონო. რა თქმა უნდა. მაგრამ გახსოვდეს, ორია ისე დაიღუპა, როგორც თავად სურდა. ის თავისი მეფისა და ხალხის ერთგული იყო. ჯარისკაცისთვის ეს კარგი სიკვდილია. ქმრის ნებისმიერი სიკვდილი არ არის კარგი მისი ცოლისთვის, ბატონო. შენი გრძნობა ორიას მიმართ მაეჭვიანებს. ჩემი გული თქვენ გეკუთვნით. თქვენ ეს იცით. ერთი წყალობა მაინც გვაქვს. შეგვიძლია ჩვენი შვილი ვცნოთ. ბავშვისთვის ეს ბედნიერება. შენთვის? მე იმას გავაკეთებ, რასაც მიბრძანებთ. მაშინ ჩვენ დავქორწინდებით. საქორწინო საჩუქრად ჰირამმა ორასი სული საგონელი გამოგიგზავნათ. ჰო? მადლობა გადაუხადე მას. და კიდევ წინასწარ მეტყველ ნათანს თქვენთან სადავო საქმის გარჩევას სურს.
ბატონო, მინდა ეს საქმე პირადად მოგახსენოთ. კარგი, შეგიძლია დავხვდები, იოსებ. აბა, ნათან, მითხარი საქმე რას ეხება? ახლო მდებარე ქალაქში ორი კაცი ცხოვრობს. ერთი მდიდარია, მეორე ღარიბი. მდიდარ კაცს ბევრი ცხვარი და საქონელი ჰყავს. ღარიბს არაფერი გააჩნია, ერთი პატარა ბატკნის გარდა, რომელსაც დაბადებიდან შვილივით ზრდის. და მაინც მდიდარმა კაცმა გადაწყვიტა ღარიბი კაცის ბატკანი დაკლას და გაყიდოს. ამაზე მხოლოდ ერთი პასუხი არსებობს. დიდარმა კაცმა ღარებს ერთი ფარა ცხვარი უნდა მისცეს და შემდეგ უნდა მოკვდეს. იმ დიდარ კაცს რა ქვია? უნდა ვიცოდე, მის დასჯაზე თავად ვიზრუნებ. შენ ხარ ის კაცი. რას გულისხმობ? ღმერთმა ყველაფერი მოქცა. სახლები, ცოლები, ჯარისკაცები და დიდებული სახელი ერებს შორის. თუ მისგან მეტი გჭირდებოდა, მხოლოდ უნდა გეთხოვა. ამის სანაცვლოდ შენ მახვილი გამოიყენე, ურია მოკალი და ცოლი წაართვი. ახლა მახვილი შენ სახლს არაზროს განეშორება. ღმერთმა თქვა, მე მახვილს აღმართავ შენს წინააღმდეგ, შენსავე სახლიდან. შევცოდე. ეს იმას ნიშნავს, რომ მოკვდები? შენ არ მოკვდები, მაგრამ ურიას სოლის მიერ ნაშობი შენი შვილი მოკვდება. როგორ არის შემი ცოლე? კარგად, მეფეო. და ჩემი შვილი? შენი შვილი იზრდება. გრძნობ ფეხს, როგორ მკრავს. მამის ნახვა სურს. არ შემაწუხოთ, ვიდრე რაიმე სიახლე არ იქნება. მე მივდივარ, უნდა ვიმარხულო და უფალ შეწყალება ვთხოვო. უფალო, შემიწყალე. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა, წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა. ახოცე, უსჯულოებაი ჩემი. უფრო ის გამბანე მე, უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. გული წმინდა იდაღბადე ჩემთანა ღმერთო. და სული წრფელი განმიახლე გუამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსაც მიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან.
ბავში უდარია მეფეო ამას ისევ გავიმეორებ ღმერთო. გული წმინდა იდაღბადე, ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გუამსა ჩემსა. შენ მარხულობდი და გლოვობდი შვილს, ვიდრე ცოცხალი იყო, მაგრამ ბავშვი მოკვდა და ჭამა დაიწყე. როდესაც ბავშვი ცოცხალი იყო, მე მარხულობდი, რადგან ჩემს თავს უთხარე. ვინ იცის, იქნებ ღმერთმა წყალობა მოიღოს და ბავშვს სიცოცხლე შეუნარჩუნოს მეთქი, მაგრამ ბავშვი მკვდარია. მარხვა რატომ უნდა გავაგრძელო? მისი დაბრუნება შემიძლია? მე შემიძლია მასთან წავიდე, მაგრამ ის ვეღარ დამიბრუნდება. მაბატე. შენი შვილი დავკარგე. ამისთვის მე უნდა გთხოვდე პატიებას. რატომ? მე ურიას სიკვდილი დავგეგმე. უფალმა დამსაჯა და ჩვენი შვილი წაიყვანა. ჩემი შვილი უდანაშაულო. ურიას გამომოკვდა? შენ დიდებული მეფე დავითი, უფლის რჩეული ხარ და ღმერთმა ასე დაგსაჯა? მე შევცოდე. ლოცულობ რომ მაპატიოს. მეტი არაფერი შემიძლია. მეც შევცოდე. მეც რომ არ მქონოდა შენთან ყოფნის სურვილი, არაფერი მოხდებოდა. და როგორი განაჩენიც არ უნდა გამოიტანოს ღმერთმა. მას ერთად მივიღებთ.
ახსოვს ის დღე როდესაც კითხე ცხოვრობდა თუ არა ურია შენს გულში როგორც ერთადერთი სული მახსოვს არის კაცი რომელიც ასე ფიქრობს შენზე ის გრძნობს რომ შენ ხარ ის ერთადერთი სული რომელთანაც მთელ ცხოვრებას გაატარებს მე ვიცი რომ ის კაცი შენ ხარ Solomone. Რამდენიმე წლის შემდეგ. დაეამაღლდეს ღმერთი, დაეგაიფანტონ მისი მტრები. დაე მართალნი იყვნენ ბედნიერნი, დაე გაიხარონ მათ. უფალი მამა ობოლთათვის ღმერთი მარდოხელებს აერთიანებს მე ბედნიერი ვარ ჩემს ცოლებთან მიქალთან აბიგაილთან ბერსაბესთან და ჩვენს შვილებთან ერთად მშვიდა ცხოვრების უფლება მოგვეცი უფალო რასაგეთებ, რაღაც შეიფიქრე? მოიწმინე და ნახავ. თამარს ეხება? ჩემე. ჩემი და ბწყინოლეთ გამოიყურება რა? ო, მართალია. თამარ, რასაგეთებ? ეს მსახურის საქმეა. ზოგჯერ გავიწყდება რომ მეფის შვილი ხარ. ეს ქალი საქმეა. ვინც არ უნდა ვიყო, მეც ქალი ვარ. ბერსაბე, შენას ფიქრობ, მეფისასულმა მსახურის მოვალეობა უნდა შეასრულოს? მეფისასულის უფლებაა საკუთარ თავსას სიამოვნოს. თუ საქმის კეთებას სიამოვნებს, და ე ასე იყოს. გახსოვდეთ, მე მხოლოდ მისი ხელით მორთმეულ საჭმელს ვაკურთხებ. გამიშვიძმაო, თავი დამანებე. დავითი ჩვენი მამაა, მაგრამ სხვადასხვა დედები ყვავს. ალბათ ხუმრობ ამნონ. არ ხუმრობ. მე ვფიქრობ, რომ ხუმრობ. ხელს დააგარებ და აბესალომის რისხვა წვიმასავით დაგატყდება. მამა შენის რისხვაზე რომ არაფერი ვთქვათ. მთელი ცხოვრება აბესალომის გვერდით გავატარე. საშიში არ არის. კარგი აბესალომ. დამშვიდდი. საგმარისი ამნონ. ზოგჯერ მარცხის მოსალოდნელია აბესალომ. ჩვენ მაინც გვიყვარხარ.
როგორც ჩანს სამნონი ჯარისკაცი გახდება. აბე სალომე კი პოეტი. ამაზე რას ფიქრობთ? როგორ სიტყვი მამა? არ შეიძლება რომ შენერები ვიყოთ მამა? არ შეიძლება? თამარ ძმაო ბევრი ვარ ბენინე ფეხი აქვს მოტეხილი უმჯობესი არ დაიდანჯოს კაცთან წოლილ ხარ თამარ? რა უცნაური შეკითხვაა ძმაო. მე ქმარი არ მყავს. რა თქმა უნდა ქალწული ვარ. ცოლი არც მე მყავს, მაგრამ ქალებთან წოლილ ვარ. შენ კაცი ხარ. თქვენთვის შეიძლება. დიდი სიამოვნებაა დაწვე კაცთან, რომელიც შენს შეხებას ნადრობს. როდესაც ჩემი ქმარი თავის აწოლში დამაწვენს, ყველაფერს მაშინ გავიგებ. ის მინდა ამნონ მაინც და მაინც ის რატომ შეგიძლია ათობით მსახური ქალი ყავდეს მასთან უნდა დავწვე ან მოკვდები სერიოზულად ამბობ? ჰო თავ შეხედე ავადმყოფს გავხარ არც მიგვერს სიყვარულით ავად ვარ რაღაც მოვიფიქრე. აქ დარჩი. მალე უფრო ავად გახდები. იონადაბ, ამნონი შეუძლოდ რატომ არის? როგორ ჩანს, ცუდი ხორცი ჭამა მეფეო. თავის ოთახში წაიყვანეს. იმედი ეს სერიოზული რაფერია. წამალი მოითხოვა. მართლა? რა? ძალიან უყვარს ის ნამცხვარი, რომელსაც თამარი აცხობს. აინტერესებს შეუძლია თუ არა მასთან მივიდეს და მოუმზადოს. შერა სიტყვი. თუ ჩემს ძმას გამოჯანმრთელებაში დაეხმარება, მას სიამოვნებით გავაკეთებ, мама. მიყვარს შენი ყურება, როცა რაღაცას ამზადებ. ახლა ჭამე ძმაო, თავს უკეთ იგრძნობ. მაჭამე. შენ მაჭამე. მიყვარ ხარ თამარ. ძმას და უნდა უყვარდეს. შენთან ყოფნა სურს. ჩემი უნდა გახდე.
ძალა არ დამატანო. შენ იცი რომ ეს უფლისნებას ეწინააღმდეგება. Ну, ველო, არ გადგენ. თუ ამის გაკეთება შესაძლებელია, მაშინ ნებართვა მამისთვის უნდა გვეთხოვა. გაჩუმდი. არა. Задик, тхов. Тхов. Раме карги митхари. Чем сотахши медзавс вер гавачереб? Ак агараפרי гесакмеба. Медзавс? Гони митхари ром гиқварди. Гаэтрия. Тамар. Цмао, Мишуэле. Тхов, дам их маре. Рамох, тадао. Амнуни. Митхари. მითხარი რა მოხდა? აბესალომ რა მოხდა? შენ შეცოდე. შენ წინაშე. შენი ოჯახის წინაშე და უფლის წინაშე. შენი ადგილი არ არის შენს არმიაში, არც შენს სახლში. შენ ჩემ გვერდით არ იქნები. ბურის ჯამისთან ლოცვის დროს. დღეიდან შენ შერცხვენილი ხარ. ჩემი საქონელი ხებრონის ბაზარში წაიყვანე. დღეიდან შენს ოჯახსა და ქვეყანას მხოლოდ ასეთ სამსახურს გაუწევ. თამარის სულიდან ჯება, ამნონი კი ჯერ ისევ ცოცხალია. ის ჩემი შვილია და შენი ძმა. მან შენი ქალიშვილი გააუპატიურა ხალხგაცილებით მცირე ცოდვებისთვის ბჯით. მე ასე გადავწყვიტე, ჩემი სიტყვა კანონია. Морча. Чем есть ситуация канония? Эс შენი გულმოწყალების კიდევ ერთი მაგალითია, мама. შენი ლეგენდის ნაწილი. მე უნდა შემეძლოს, რომ საკუთარ სისხლსა და ხორცს ვაპატიო. შენც. თანასას გულმოწყალება არ არის. არ არის აბესალომ, ასე გადარჩება ოჯახი, ასე გადარჩება ერი. აბესალომ. თუ ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენს სოდებს თავი ავარიდოთ, მაშინ ვერ ვიცოცხლებთ. ახლა მაჩვენე რომ გესმის ჩემი სიბრძნე. გადამეხვიე.
გამხიარულ ძმაო, ეს სამუშაო არც ისე მძიმეა. ასე რა გიხარია, შენთვის დამცირება არ არის, მთელი დღე საქონელსდიო. ჩემზე ნუ ღელავ. ან ყოფნა დიდხანს არ მომიწევს. არა? მეფის კარზე დასაბრუნებელ გზას მალე ვიპოვე. მამა ჩემი ჩემს განაჩენ შეამსუბუქებს. იცი რატომ? ის ნებისმიერ საბადეებს, ოღონდ კი ერთი ადამიანის სიყვარული კიდევ დაიმსახუროს. მამას მარტო უფლის სიყვარული არ აკმაყოფილებს, უნდა რომ ყველას უყვარდეს. შენ ყველაზე ყველაფერი ცოდნია ამან. მე მამას ვიცნობ, სულესაა. და ამ დროს ჩემი და თამარის შერცხვენილია და დამცირებული შენი უნამუსო ზაქციელის გამო. შენ მას სული წაართვი. ვერ დამეჯერებია რომ ამ სისულელეს ვისმენ. ის ქალი აბესალომ, ქალები სუსტები არიან, ტანჯვისთვის დაიბადნენ. კარგია. აქ მოდი ლამაზო. მოდი ვიცეკოთ. ახლოს მოდი. რა კარგია, თამაში არ გინდა? მოდი. კარგია. როდესაც ამ ნონს ღვინო მოეკიდება დანა და არტყი და მოკალი. მოდი აქ. ამნონი მგულდარია, მე მოვაკვლევინე. ეს მამა შეატყობინე. მე მოვგალი ამნონი და დავსაჯე იმისთვის, რაც შენ გაგიგეთა. მამას უთხარი რომ ვიცი დამკარგავს, რადგან მის ბრძანებას არ დავემორჩილე. ალბათ ვეღარასდროს ვნახავ. მიუხედავად ყველაფრისა, მაინც მიყვარს იგი და ყოველთვის მეყვარება. ჩემს მაგივრად დაემშვიდობე მას და იერუსალიმს. არასოდეს დავივიწყებ იმას, რაც ჩემთვის გააკეთე. ღმერთო, შენ დედამიწაში არყიე. შენ ჩვენ დაგვსაჯე. განგურნე ჯრილობები, რადგან მიწა ჩვენს ფეხქვეშ იშლება. შენ მოგკვეთე. შენ დაგფანდე. ხთო, კვლავ ჩვენსკენ შემობრუნდი. შენს გამო დამწუხრებული ვარ, უფალო მეფეო. ბოლო დროს ხშირად გეცოდები. მე და ჩემს ქვეყანაზე იმის მიზეზის მრავალჯერ მოგვეცი. ეს ღმერთმა მოგცა და არა მე. ამინ. როგორ ფიქრობ, ღმერთმა ადამიანის დასჯა თუ გადაწყვიტა აღარასდროს გაჩერდება? როგორც ჩანს, ვინც ყველაზე მეტად უყვარს და ვისაც თავისი საჩუქრებით ავსებს, ყველაზე მკაცრად იმას სჯის.
ასეთია ღმერთის დიდების ფასი. გახსოვდეს რა მითხრა სამუელმა მრავალი წლის წინ? დაეხმარე დავითს, ღმერთი მეფობას ართულებს. გლოვიარე ქალია ტეკოადან, გთხოვს გაასამართლო იგი. კარგი, შემოვიდეს. გთხოვ დამეხმარო უფალო მეფეო. რა გაწუხებს? მე ქვრივი ვარ, ორი ვაჟი მყავს. ანაში ერთად მუშაობდნენ, მერე იჩხუბეს და ერთმა მეორე მოკლა. განაგრძა. ჩემი ნათესავები მაიძულებენ ცოცხალი შვილი მკასრა დავსაჯო, მაგრამ ამას თუ გავაკეთებ მემკვიდრე აღარ დამრჩება და ჩემი ქმრის სახელი დედამიწიდან გაქრება. მე მარტო დავრჩები, სრულიად მარტო. ის ვინც გაძლევს რომ ცოცხალი შვილი მოაკვდინო, ჩემთან მოვა, პასუხს მე მოვთხოვ. შენ აღარავინ შეგაწუხებს. გმადლობ მეფეო. ღმერთი პატივს არ სცემს იმ ადამიანს, რომელიც არ მოძებნის გზას, რომ დაიბრუნოს თავისი დაკარგული შვილები. სურს რომ გაასამართლო მეფეო, მან ქალაქის კარიბჭესთან კარვები დაწვა, ჩვენი წყლის მარაგის დაქცევას ცდილობდა. ასეთი სიცრულე ვინ ჩაიდინა? მოიყვანეთ. გისმენ, მე მინდა ბადიება გთხოვოთ იმ ლოცვით, რომელიც მამაჩემს ეკუთვნის. შეიძლება მამაჩემი სიტყვები გავიმეორო? გისმენ, მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო, ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენაი ჩემი სიმართლესა შენსა. გული წმინდა იდაღბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელიგან მიახლე გუამსა ჩემსა. ეს ჩემი სიტყვებია. ჩვენი საერთო შვილი არ არის, მაგრამ ჩემი ვაჟია და ჩემთვის ძვირფასია. მე მახულს აღმართავ შენსავე სახლში. რა ადვილად ივიწყებ წინასწარმეტყველის სიტყვებს? მე ვიცი რაზე ფიქრობ. გონიო რომ თუ აბესალომი სამუდამო შერცხვენილი იქნება, ტახტის სოლომონს დარჩება. მე ჩემი შვილის მემკვიდრეობას არ გეგმავ, დავით. უბრალოდ დაფიქრდი ამაზე. აბესალომა უკვე დაღვარა საკუთარი ძმის სისხლი. შემდეგ რას გააკეთებს? ის ჩემი შვილია. დაბირება მამაკაცებს შორის, ან გარიგება ვაჭრებს შორის, ან შეთანხმება ქვეყნებს შორის შეიძლება დაირღვეს იმ შემთხვევაში, თუ ამას საქმე მოითხოს, მაგრამ კავშირი მამასა და შვილს შორის არასდროს მთავრდება. რაც არ უნდა ჩაიდინოს აბესალომმა, ჩვენ შორის კავშირი არასდროს დაირღვევა. თუ ცუდად მოიქცევა, ესე იგი მე ვერ ვასწავლე რა იყო საჭირო. ის მე მეკუთვნის, როგორც შენ მეკუთვნი მე.
როგორც მე ვეკუთვნი ღმერთს. შეიძლება გულახდილად გითხოთ ის, რაზეც მე ვფიქრობ, უფლისწულო. გისმენ. მეფე რომ ყოფილიყავი, ამნონსა და შენ მიერ ჩადენილ ცოდვებს დავითივით მსუბუქად განშედი. დავითი თავის გულის თქმას უსმენს და ყოველთვის პოულობს გზას, რომ კანონს არ დაემორჩილოს. შენ სამართალი საკუთარ სისხლზე მაღლა დააყენე. ჩემი აზრით საკმარისად ძლიერი ხარ იმისთვის, რომ ქვეყანა მართო. ამაზე აღარ დამელაბარაგო. ასიტოფელ, ეს სიტყვები უკვე ჩაბეჭდილია შენს გულში. მე მხოლოდ დავითის გულმოწყალების გამო ვარ ცოცხალი. შენ მაზე ძლიერი ხარ. მეფე რომ ყოფილიყავი, საკუთარ ვაჟს სიკვდილით დასჯიდი. ამას მამა შენს ვერაზროს აბადიებ. იმ სისუსტეს ვერაბადიებ, რასაც ის გულმოწყალებას ეძახის. თუ რასაც ამბობ სიმართლეა, მაშინ რა მოხდება? ტომების უფროსებსა და არმიას შეხედე. ისინი როგორ უყურებენ მამაშენს. შენ გაქვს შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოიყენო. დავით იმდენს ხარჯავს, რომ საჭმლისთვის ფული აღარ გვრჩება. კარგი იქნება ამას ბოლოს თუ მოუღებთ, მაგრამ მამაშენს ამაზე ფიქრიც არ უნდა. იყო დრო, როდესაც დავითის არმიაში ყოფნას ხალხი ნატრობდა. მან ჯამაგირის კი შეგვიმცირა. უნდა რომ ფული ტაძარ შესწიროს. ასირიელები და მოაბიტები ყოველდღე მიწას გვაცლიან ხელიდან. რაღაც უნდა მოვიფიქროთ, ხო, მაგრამ რა? ჯარისკაცებს მეტის მოთმენ აღარ შეუძლიათ. რაც უფრო დიდხანს ვიქნებით უმოქმედოდ, მდგომარეობა უფრო დამძიმდება. შეგიძლიათ გულწრფელად მიპასუხოთ. ისრაელს ახალი მმართველი რომ ყავდეს, ახალგაზრდა კაცი, რომელიც არმიას აღადგენს, რომელიც სოფლებს ნებას მისცემს, რომ სიმდიდრე შეინარჩუნონ, თქვენ ჯარისკაცები მხარს დაუჭერთ? არმიაში რა მდგომარეობაა? ქვეითი ჯარის თითქმის 2/3 ჩვენი ქვეყნის სამხრეთ ნაწილში აბესალომის მხარეს გადავიდა. ახლო მდებარე სოფლები აბესალომს ემორჩილებიან, მან მათი ნდობაც მოიპოვა. ჩრდილოეთში რა ხდება? დინარე იორდანეს მეორე მხარეს მცხოვრები ებრაელი ტომები? მათზე ჯერ არაფერი ვიცით. ასიტოფელმა კარგი რჩევა მისცა აბესალომს. როგორც ჩანს, იერუსალიმში ყველაზე სუსტები ჩვენ ყოფილვართ. დიახ, ბატონო. ფილისტიმელები ან ეგვიპტელები რომ ყოფილიყავით, იოაფ ახლა საუკეთესო დრო იქნებოდა იმისთვის, რომ შხამი დაგველია. რას ფიქრობ, ნათან? შენი აზრით, ღმერთს იმდენად უყვარს აბესალომი, რომ მისი ხელით მომკლავს და გვირგვინს მას მისცემს? ასე არ ფიქრობ, მეფეო. ღმერთს უნდა რომ გადარჩე. შენ ლამპარე ვითხარ მისი ხალხისთვის. ჩვენ არ დავიცავთ იერუსალიმს. იერუსალიმს არ დავიცავთ? აბესალომს ძლიერი არმია ჰყავს. ჩემი ცხოვრების საუკეთესო წლები 15 წელი შევალე ამ ქალაქის მშენებლობას, რათა ის ქვეყნის დედაქალაქად მექცია. მე არ დაუშვებ, რომ ყველაფერი, რასაც მივაღწიე, რამდენიმე დღის სისხლიანი ბრძოლის შემდეგ დაინგრეს. ამ ცოდვას უფლის წინაშე არ ჩავიდენ. მაშინ რას გთავაზობ? ჩრდილოეთისკენ წავალთ. დავითისა და იოაბის ერთგულ ადამიანებს მოვძებნით, თუ ასეთები საერთოდ კიდევ არსებობენ. ჩვენ არ გავწირავთ იერუსალიმს ამ უსიამოვნების გამო. მებრალება ის, ვინც აქ უნდა დარჩეს და აბესალომის გულმოწყალება იხილოს. საჭირო არ არის მითხრა, რომ ამის შესახებ გამაფრთხილე. მე მახსოვს. შენ თითქმის ყოველთვის მართალი იყავი, ბერსაბე. იმ დღიდან, როცა ამ სახლში შემოხვედი.
ალბათ გინდა მკითხო, ვიცოდი თუ არა რომ ამდენი სასჯელი დაგვატყდებოდა თავს თუ შენთან ყოფნას მოვინდომებდი. უმჯობესი არ გითხო. მე შენ მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ვწუხვარ. ძალიან ვწუხვარ შენი ქალაქის გამო. ჩუმად მოიქნები უფალო. შვიდადაც ყნარად მოიქნები. შენი მტრები მღელვარებენ. მათ ვისაც ზულხარ მახვილი აღმართეს. მათ შენი ხალხის წინააღმდეგ ბოროტება განიზრახეს. მათ თქვეს: მოგვეთოთ ისინი თავიანთი ქვეყნიდან, რათა ისრაელის სახელი ადამიანთა მეხსიერებიდან წაიშალოს. შეარცხვინე ისინი, რათა შენკენ შემობრუნდნენ, უფალო. შეარცხვინე ისინი. დავით. დავით. ჩემს ხალხს სურს რომ შემოგიერთდეს. ჩვენი გზა გრძელია და მძიმე, ითაი. შენ და შენი ხალხი იერუსალიმში უფრო დაცულნი იქნებით. შენ ძალიან ცოტა ხანი ცხოვრობდი აქ და თუ დარჩები, კვლავ გექნება ჩემი კურთხევა. ჩვენ შენი მსახურები ვართ, შენ სამეფოს პიცი მივეცით და დავითის სამეფო არის იქ, სადაც დავითია. მადლობ, ითაი. მიხარია რომ შემთან ხარ. ზადოქ, კიდობანი ქალაქში უნდა დარჩეს. მაგრამ მეფე ვარ შეიძლება ის აბესალომის ხელში ჩავარდეს. თუ ღმერთი მოწყალე იქნება, მე იერუსალიმში დაუბრუნდები და კვლავ ნახავ კიდობანს. თუ არა და ის აბესალომისგან ვერ დამიცავს. ნათან? მართალი ხარ მეფეო. კიდობანი უნდა დარჩეს. ბახურიმი, იქნები ქვიპოვოთ ჩვენი მომხრეები. წავიდეთ. წადით, აქედან გაეთრიეთ. ჩვენ გწევლით. გაეთრიეთ. გაეთრიეთ. ქვეებს რატომ გვესვრით? თუ ასე გძულვართ, აბესალომს რატომ არ უერთდებით იერუსალიმში? მე შიმყი ვარ, ბენიამინის ტომიდან, აბნერისა და იონათანის ძმისშვილი. ჩვენ დავითსა და აბესალომს ორივეს ვწყევლით. საულის სისხლით გაქვს მოსვლილი ხელები. შენ მისი სამეფო უნამუსოდ მოიპარე. და თუ შენი შვილი ასევე გექცევა, მაშინ ღმერთი სამართლიანი ყოფილა. შენ სისხლში ხარ გასვლილი. წადი აქედან. ბაჰურიმში თავშესაფარს ვერ იპოვი.
ბრძანე უფალო მეფეო, რამდენიმე მცველი წავიყვანო და ბახურიმში შიმყისვე სტუმრო. იმ ძალმა შენი დაწყევლის შემდეგ ერთი დღეც არ უნდა იცოცხლოს, ნება მომეცი მივიდე და თავი მოუკვეთო. ალბათ ფიქრობს, რომ უფლის კურთხევა მასაც აქვს. როგორც ჩანს, სახლა მრავალი კაცი მდიდრდება იმით, რომ მებრძოლ ვარ. ბენიამინის ტომს ამისთვის მიზეზი მაინც აქვს, აბესალომთან შედარებით, რომელიც შემი სისხლი და ხორცია. და ეს შიმყიმ და მისმა ხალხმა ქვები მესროლონ და მწყევლონ. ღმერთი დაინახავს ჩვენს გულისკილს და ჩვენი ტანჯვისთვის სიკეთით გადაგვიხდის. საულის მსგავსად უფლებას აძლევს შენს მოძულეებს, რომ გამრავლდნენ. ეს არის მთავარი მიზეზი იმისა, რაც დღემდე გტანჯავს. დღის საწინააღმდეგოდ რაღაც მოვიფიქრე. ასიტოფელის მეგობარს დაუძახე მგონი, ხუშაი ქვია. ხუშაი გეწვია, მეფეო. მე ზახთით, მეფეო. შენ ნათანისა და ზადოგის მოსავლე ხარ? დიახ, მეფეო. იცნობ იმას, ვინც საკუთარ თავს აბესალომის მრჩეველს უწოდებს. ასიტოფელს, დიახ. რაღაც უნდა გთხოვო. ეს შეიძლება მტკივნეული იყოს შენთვის, ხუშაი. თხოვეთ, მეფეო. მინდა დაუყოვნებლივ იერუსალიმში დაბრუნდე. მაგრამ მე აქ მინდა ყოფნა თქვენთან და ნათანთან. აქ ვერ დამეხმარები, მაგრამ თუ აბესალომს ნახავ, იქნებ ასიტოფელის ნაცვლად შენ მოგისმინოს. მესმის, მეფეო. იერუსალიმში წადი, ახლავე. ეს უხუცესთა საბჭოა, მეფეო. მეფეო, უხუცესთა საბჭო სურს იცოდეს, შეწყვეტ თუ არა ტაძრისთვის გადასახადის შეგროვებას. ამ დროისთვის ყველა თანხა არმიის გაძლიერებას მოხმარდება. მამაჩემი სასტიკი ბებერი ავაზაა. უნდა მოვინადიროთ, კუთხეში მოვიმწყვდიოთ და მოუკლათ. ეს ჩვენი უპირველესი ემოცანაა. სხვა არაფერი გაკეთდება, ვიდრე დავითს არ მოვიშორებთ. გეთანხმებით, მეფეო. აბესალომ. აბესალომ. შენ ახიმაზი ხარ, დავითის მუდლის ზადოგის ძმისშვილი. ვინ გითხრა? შენმა მეფემ. შენ შეშმარიტ მეფე დავით შეიძლება შენი დახმარება დასჭირდეს. მზადიყავი. ახალგაზრდა მღვდელს ხუშაის სურს მეფეს მიესალმოს. მეფე მისნო ნათანისა და ზადოგის ბრწყინვალე მოწაფე. სურს ერთგულება შემომფიცო? მე ახალგაზრდობისა და სიძლიერის მჯერა. უფალი დავით წყალობდა, როდესაც ახალგაზრდა იყო და სუსტ მეფეს ებრძოდა. ახლა აბესალომს იგივე წყალობა აქვს. კარგი ნათქვამია.
იმ გარს მიღმა დავითის სამი ხარჭაა. ამ აღამ სამივე შენი უნდა გახდეს. ამგვარად შენ აღასრულებ წინასწარ მეტყველებას და ყველას ეცოდინება, რომ ის, რაც ერთდროს დავითს ეკუთვნოდა, ახლა შენია. Solomon. Ცუდი ამბავია. იერუსალიმის მახლობლად მდებარე არც ერთ სოფელს არ სურს შემოგვიერთდეს. ამ მხარეში არავინ არის მზად, რომ ჩვენი არმია მიიღოს. საკვებს არ მოგცენენ? მათ ეშინიათ. აბესალომ ჯარისკაცები ყველგან ხავს. ჩვენი ერთადერთი იმედი მდინარის მეორე მხარეს მყოფი ტომები არიან. ახლა მდინარის გადალახვას ვერ შევძლებთ. დავით, თუ აბესალომი მდინარესთან მოგვემწყვდევს, გაგვანადგურებს. დავით, დღესვე უნდა დავესხათ თავს, ვიდრე დაღლილია. შიშის ზარს დავცემთ, მისი ხალხი გაიფანტება და მარტო დარჩენილ მეფეს მოვკლავთ. ხუშაი, შენ რა სიტყვი? ფიქრობ, ცდება ჩემი ბრძენი მეგობარი. დავითი, იოაბი და მათი საუკეთესო ჯარისკაცები ჯერ კიდევ ძლიერები არიან. თუ ახლა შეუტევთ მათ, ისინი დაჭრილი დათვების მსგავსად მზად იქნებიან, ყველაზე სასტიკი და სისხლიანი ბრძოლა გაგიმართონ. სწორედ ახლა შეუძლია დავითს ყველაზე მეტად დააფრთხოს შენი ხალხი. ჩემი რჩევა და იცადოთ. დაემთელი ისრაელის ხალხი შემოგიერთდეს. მაშინ დაეცემი მათ გოგისპირული წვიმასავით და არავის დატოვებ ცოცხალს. მე ხუშეის რჩევას ვიღებ. ჩვენ დავიცდით. შეცდომის დაშვება ნამდვილად არ მინდა. შესაფერის დროს დაველოდებით. სირბილი შეგიძლია? დიახ. დავითის ბანაში გაიქეცი. ბახურიმის ჩრდილოეთით უთხარი დაუყოვნებლივ გადალახოს მდინარე. უთხარი, რომ არ ვიცი აბესალომი როდემდე მოისმენს ჩემს რჩევებს. ყველაფერი დაიმახსოვრე? დიახ. მაშინ გაიქეცი. მიდი. ვინ ხარ? ეს ახიმაზია, ზადოგის სისხლით ნათესავი და თქვენი ერთგული მეფეო. გისმენ? მეფეო, თქვენი მსახურის ხუშაისგან ახალი ამბავი მაქვს. შემოდი, შემოდი.
გათენდება თუ არა დავითის წინააღმდეგ ომს დავიწყებთ. ასითოფელის პატივისცემის ნიშნად. მეფე ოქთხო შეეგებე შობაის რაბათიდან, მაქირს ლოდებარიდან და ბარზილიას როგელიმიდან. ისინი თავიანთი სოფლების რაზმებს მეთაურობენ და მზადარიან ჩვენ გვერდით იბრძოლონ. თქვენი დახმარება ჩვენთვის პატივია, მეფეო. თქვენ ჯარს გაინაწილებთ, მე წინ გაგიწყვებით. არა, ამას ვერ იზამ. რატომ? თუ ჩვენთან ერთად იქნები და დავმარცხდებით, ყველას დავხოცავენ, რომ შენამდე მოვიდნენ. თუ ბრძოლის ველზე ვერ დაგინახავენ ჩვენი მტრის გარკვეულ ძალასაც, მოვიგერიებთ და შემდეგი ბრძოლისთვის სიცოცხლესაც შევინარჩუნებთ. იტაი, შენ რას ფიქრობ? ვეთანხმები. კეთილი, იოაბ. წინამძღოლე შენ იქნები. სად შეხვდები მტერს? ეფრემის დღეში. მდინარის გადმოლახვის შემდეგ დაღლილები იქნებიან. კიდევ ერთი რამ, იოაბ. თუ აბესალომის სიცოცხლის შენარჩუნება შესაძლებელი იქნება, გთხოვ, შეუნარჩუნო. წინ! ადრე მეშინოდე, როდესაც ბრძოლას ვიწყებდი, ახლა იმის მეშინია, რომ აღარ ვიბრძვი. აბესალომ! აბესალომ! დაედევნეთ! აბესალომს უნდა დავედევნოთ.
Zadi, მეფეს უთხარი რაც გავაკეთეთ. ითა ის გახევი. მეფეს შეატყობინე. Ornearian. პირველი თაია. კარგი კაცია. კარგი ამბავი მოაქვს. გული მიგზნობს. ყველაფერი კარგადაა მეფეო. დაილოცოს სუფალი ღმერთი. მისი დახმარებით ის ძალა დავამარცხეთ, რომელმაც შენს წინააღმდეგ ხელი აღმართა. ჩემ შვილზე აბესალომზე რა იცი? შეიბღარეთ ტყუია? კარგად არის? ვერ გეტყვით მეფეო. იოაბი და ერთი რაზმი დაედევნენ მას. ბრძოლა გააფთრებული იყო, მაგრამ შედეგი არ ვიცი. არ ვიცი. აბა, კარგი ამბავია მეფეო. ღმერთმა ეს დღე შენ გაჩუქა და ის ძალა დაამარცხა, რომელსაც შენი განადგურება უნდოდა. და აბესალომი? დაეხვთივ კურთხეული მეფე დავითის ყველა მტერმა იგივე ბედი გაიზიეროს, რაც იმ ახალგაზრდას ხვდა წილად. ჩემი შვილი, ჩემი შვილი აბესალომ, ღმერთმა შენს მაგივრად მე რატომ არ მომკლა? რატომ? მეფეო, შენ დღევანდელი გამარჯობა გლოვად აქციე. ბანაკში მხოლოდ შენს მწუხარებაზე ლაპარაკობენ. დავით. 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 ჩვენ დიდი ხანი ერთად ვართ. ყოველთვის მიყვარდი. და ყოველთვის ვცდილობდი გამეგო, რას გრძნობ, რას ფიქრობ. მაგრამ დღეს თავი შეირცხვინე. მე შემარცხვინე. და შენი ჯარიც. როგორ? შენ არამარტო გიყვარ შენი მტრები, არამედ მეგობრებზე მეტად გიყვარს ისინი. თუ შენი ყველა ერთგული მეომარი მოკვდებოდა, ხოლო აბესალომი გადარჩებოდა და შენ სამეფოს დაანგრევდა, შენ ეს გაგიხარდებოდა?
რა გინდა რომ გავაკეთო? იერუსალიმში დაბრუნდი და მადლობა გადაუხადე ყველას, ვინც ამ დღემდე შენი ერთგული იყო. პატივი მიაგე მათ შენი მისალმებით. თუ არადა, აგიჯანყდებიან და დღეს რომ დავამარცხეთ იმაზე, საშიში მტრად მოგევლინებიან. მეფე იყავი დავით. კვლავ მეფე გახდი. დიდება ებრაელების მეფე დავითს. ვიცი რომ ეს გამარჯვება შენთვის არაფერს ნიშნავს. ჩემი მწუხარება მხოლოდ მე არ მეხება. ჩემი ორივე ვაჟი მკვდარია. როგორ შემიძლია დარწმუნებული ვიყო რომ ეს სამეფო მტკიცედ იარსებებს? შენ მასწავლე რომ ყოველი განსაცდელი და თავსდატეხილი უბედურება ქვეყანას უფრო აძლიერებს. შენ თქვი რომ ეს უფლის სიყვარულის დასტურია. რა შეცდომისა და ტანჯვის წინაშეც არ უნდა აღმოჩნდეთ, ღმერთს ვუყვარვართ და კვლავ თავისთან გვეხმობს. უნდა წახვიდე და ღმერთს მოუსმინო. შენ მრავალი ომი გადაიტანე და ბევრი სისხლი დაღვარე. ამიტომ შენ არ ააშენებ ჩემს ტაძარს. შენი შვილი სოლომონი დაჯდება ისრაელის სამეფო ტახტზე. მე დავასვენებ მას მტრებისგან და ის გახდება მშვიდობის მოყვარე მეფე. ჩემს ტაძარს სოლომონი ააშენებს.
შენი შვილი იქნება ჩემი შვილი. და მე ვიქნები მისი мама. და მე დავაფუძნებ მის სამეფოს სამუდამოდ. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ.